시합했을 때 굉장히 힘들어. 그러니까 아담이한테 갑자기 호모사피엔스 오면서 돌아가서 가이게스 매치. 호모사피엔스는 소외가. 어, 그 마리나가 오빈다. 뭐 스튜디오기 알겠다. რომ კი ბატონო იყოს ეს ბიუჯეტში არ შემაწყვეტინ. ნიშნავს რომ თუ გავყიდე ქონება იქნება. Და ასე შეკითხვა თუ ვერ გაყიდე ქონება არ იქნება. Და როგორც ორჯერული 4-ია, მაინც ის ბოლოს თქვენი პოლიტიკური გუნდი პოლიტიკურ ველში ადგილს კი არა. წერტილს ვერ იპოვის ასაცა. ეს ხალხის უნული უბრალოდ ხალხთან კონტაქტი რომ შეწყვიტეთ, მაშინ დაკარგეთ მაგის არქმის უნარი. Убрал этот рамес, где-то.